Strasburgis sa samartlom opili kmris mier mokuli, tsrametli salome jorbenadzis sakmeze dargova daadgina. Aghnishnultan dakavshirebit informatsias akhalgazrda yurista asotsiatsia avrtseleps. Organizatsiis tsnobit adamianis uplebata evropulma sasamartlom aghnishnul sakmeze sitsotslis uplebis da diskriminatsiisgan datsvis dargova daadgina. 19 წლის სალომე ჯორბენაძე 2014 წლის 25 ივლისს ზესტაფონში მოკლა მისმა ყოფილმა ქმარმა ზესტაფონის პოლიციის რაიონული სამმართველოს თანამშრომელმა სერგი საცერაძემ სამსახურებრივი საშტატო იარაღით. Კვლელობამდე სალომე მიმართავდა ზესტაფონის პოლიციას, პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციას. Da მოძალადისგან დაცვას ითხოვდა. Მიუხედავად ამისა, მოძალადის შესაჩერებლად კანონით გათვალისწინებული ზომები არ გატარდა. Miri Salome Kutaishi, Ozdahut Iblis, da, Sahridan Kasul Salomez, Isev Hudeva Sergi, Policia Stanubnitaushi, da, Hudeva, da, ubralo, imduhse, Zaladovs Salomez, psihologi uretro, mas ambopsro Kutaishi, Saitaris, de dac, zauegar Gavigulieo. Ik ჩადის აფიქსირებს თავის აზრს გენინსპექციაში და უკვე მეორე კავრო წამოვიდა ვაკონტროლებ და მოდის რომ ის იქნება აწუჩი უკვე სახში, მაგრამ სალომემ სახლამდე აღარ მოაღწია. Ის მომიკლეს ირინეს პარკში 25 ივლისს უკვე გენინსპექციაში დააფიქსირა აზრი და ის 5 დღით მოკლეს ირინეს პარკში. Kalbaton Patis ar unda rom sazogadoebam daivicqos Salomes sakme. Unda rom femicidi, romelic chvens kveqanashi jer kidev xteba aghmoiphras. Sakhmtsipos mkhridan mishnelovania moxtes tsori da strafi reagireba, rata kalta uflebebi iqos datsuli. Მე გადავწყვიტე მებრძოლა იმ გოგონების იმ ჩაგრული ფემიციდის წინააღმდეგ, რომელიც დღეს საქართველოშია. Საქართველომ აღიარა სალომედან დაიწყო უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პროკურატურამ შუშუსუმ აღიარა ის, რომ საქმედან დაიწყო ბრძოლა ფემიციდიდან და მის შემდეგ ბევრად გამოსწორდა მდგომარეობა და მიექცა ამ კუთხეს ყურადღება. Ეს იყო პირველი პრეცედენტი, რომელიც სალომე იყო ის ადამი, ის გოგონა, რომლიდანაც დაიწყო ამ მიმართულებით ბრძოლა. Ეს პირველი საქმე იყო, რომელიც გაიგზავნა სტრასბურგში. Გაიგზავნა სტრასბურგში, რომ სახელმწიფომ არა მარტო ამ ოჯახი ძალადობდა, ჩვენზე მე სახელმწიფომ არ დამიცვა. Მე ერთ-ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე ოჯახი არ დაიცვა სახელმწიფომ და დაუცველები აღმოჩნდით ჩვენ ამ ქვეყანაში. Mi არ მინდა ეს განმეორდეს. Ჩვენ თითოეული მათგანი, თითოეული მოქალაქე ვალდებულია სახელმწიფომ დაიცვას. Ჩვენი შემთხვევა ეს იყო გაუგონარი შემთხვევა, იმიტომ რომ პოლიციელი იყო თვითონ მისი მეუღლე და პოლიცია მოქალაქეები უნდა დაიცვას. Თუ წესრიგი ოჯახში არ არის, მაშინ მოქალაქეს როგორ დაიცავს? Როცა სალომეს სიკვდილამდე ორი კვირით ადრე ზვანია უმაღლეს, როცა ამდენი საქმე იყო შესული შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ ჩვენ ვითხოვდით დახმარებას, რატო არ გადახედა შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავისი მოსამსახურე, ვინ პერსონალის დასაქმებულები, რატომ არ გადახედა იმათ, რომ ღირსი იყო კი იმ ზვანიის, ან იმ საშტატო იარაღით, რომელიც ჩემი შვილი მოკლეს, ან იარაღი ჩამოერთმიათ ზვანიის ამაღლების მაგივრად, წოდება შეემცირებინათ, რაღაცა ღონისძიება გაეტარებინათ, თორე მონსტრს კი არ გაყოლია ჩემი შვილი, არამედ ეს იარაღი, ეს წოდება ათამამებდა ამ ადამიანს. Ამიტომ ამაში ყველაფერში სახელმწიფოა დამალაშარე, სტრუქტურაა დამალაშარე, ეს ჩამოშლილი სტრუქტურაა. Თავარი გადაწყვეტილება მისი ბრძოლის იყო ის, რომ სანდროს ცოდნოდა სიმართლე თავისი დედის შესახებ. Მე ბრძოლა, რომ იმისთვის, რომ სანდროს დაენახა, რომ მისი დედა ის ვიღაცა არისო, რომელიც აგერ უბრალოდ მოკლეს, ხო, ირინეს პარკში მოკლეს გოგონა. Da, ამ ყველაფრისთვის ვიბრძოლე და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფერს დიდი გამოხმაურება მოყვება. Საიაში აცხადებენ, რომ ამ საქმით კიდევ ერთხელ დამტკიცდა ის ფაქტი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში, როგორც სისტემაში, პრობლემებია.
ეს საქმე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმის გამო, რომ ევროპული სასამართლო ამბობს, რომ სახელმწიფოს უნდა მოეხდინა სახელმწიფოს სიცოცხლის მოსპობის თავიდან აცილება და ეს არ გააკეთა. ეს არ გააკეთა სახელმწიფო ორგანოების დისკრიმინაციული პასიურობის გამო. ევროპული სასამართლოს დადგენილების საფუძველზე სახელმწიფო ვალდებულია, რომ სალომეს ოჯახს კომპენსაცია გადაუხადოს. Ფერომეთში COVID განყოფილება, რომელიც COVID პაციენტებს ემსახურებოდა, დახურულია, თუმცა საავადმყოფო COVID ტესტირების ჩატარებას განაგრძობს. COVID განყოფილების გაუქმების შემდეგ კონტაქტი ექიმებსა და პაციენტებს შორის ტელეფონის დახმარებით ხდება. მსუბუქი სიმპტომების მქონე პაციენტები სახლში რჩებიან, მათი თვითიზოლაციის პერიოდი კი შემცირებულია. მომართვენობა არის ძალიან საკმაოდ გაზრდილი, განსაკუთრებით ეს არის ფეროს დაზღვეულების მიმართულებით. Ფეროს დაზღვეულები არიან ძირითადად ბიულეტინის კუთხით. Ხელმძღვანელობთ ამ ყველაფერს, მაგრამ არის COVID ინფიცირებულთა გარკვეული კატეგორია, რომელთაც ოჯახის ექიმთან არ აქვთ კონტაქტი, ვერ უკავშირდება ონლაინ ექიმი, ან თვითონ ვერ ახერხებენ მათთან დაკავშირებას. ამიტომ ასეთი პაციენტების მართვაც ფაქტიურად ჩვენ გვიწევს ბინის პირობებში და შემდეგ საავადმყოფო ფუსლის დახურა. Გამოვიდა ესეთი დებულება, რომ დადასტურებული COVID-ის პასუხის საფუძველზეც გაიცემა ბიულეტინი, რაც შეამცირებს რიგებს ჩვენს კაბინეტებთან სავარაუდოდ. Da, უფრო საფუძვლიანად მოემსახურებით სუფთა პაციენტებს, რომელთაც არ აქვთ COVID-ი დადასტურებული. Ოჯახის ექიმი განმარტავს, რომ სახლში მყოფებმა თვითმკურნალობას არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მიმართონ. Ძირითადი ჩივილები პაციენტებს, რაც აქვთ, ეს არის ყელის ტკივილი, სურდო, ცემინება, თავის ტკივილი, ხველა მშრალი ხასიათით, პერიოდულად ნახველის გამოყოფის გაძნელება, ეს არის სახსრებისა და კუნთების ტკივილი. ეს არის ძირითადი სიმპტომები, რითაც გვიკავშირდებიან პაციენტები, ცხელება ამასთანავე, რომელიც ზოგიერთ პაციენტთან მაგალითად არ ახლავს ამ დაავადებას. Ზოგიერთთან საკმაოდ შემაწუხებელია, ანუ 40 გრადუსამდე ცმიდის და ამასთან დაკავშირებით წუხან პაციენტები, მაგრამ მოსახლეობა მინდა გავაფრთხილო, რომ თვით მკურნალობას ნუ მიმართავენ, მიმართონ ოჯახის ექიმს, ან დაუკავშირდნენ რომელიმე ექიმს, რომელიც განსაზღვრავს მას მკურნალობას. ანტიბიოტიკო თერაპია არ შეიძლება ამ ვირუსთან მიმართებაში ჩავიტარო. თუ როგორ ხდება ტესტირების მსურველთა მიღება, ამას მედ რეგისტრატორი ხსნის. Როცა მოგმართავს COVID სიმპტომური პაციენტი, რომელსაც აქვს ჩივილები, ვთქვათ, ყელის ტკივილი, ტემპერატურა, გვაქვს ცხელების ზონა კლინიკის ეზოში და გადავამისამართებთ ტესტირებისთვის. Top Coach-ზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, ბოლო 24 საათში ქვეყანაში 19968 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ჩატარდა 64187 კვლევა ტესტით. Ბოლო 24 საათში ვირუსისგან 23675 ადამიანი გამოჯანმრთელდა. Სამწუხაროდ გარდაიცვალა 55 ადამიანი. Ხერჯოლის მუნიციპალიტეტში, ისევე როგორც მთელ რეგიონში, ვაქცინაციის კამპანია აქტიურად მიმდინარეობს. Პროცესი ჩატარდა სოფელ ალისუბანში, სადაც ათეულობით ადამიანმა COVID-19-ის პროფილაქტიკის მიზნით ვაქცინაცია გაიკეთა. ვაქცინაციის მარათონს ქვედა სიმონეთში თერჯოლის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Მოგეხსენებათ, იმუნიზაციის პოპულარიზაციის და COVID-19-ის საწინააღმდეგო აცრები მიმდინარეობს აქტიურად. დღეს ვიმყოფებით ქვედა სიმონეთში, ქვედა სიმონეთის ამბულატორიაში, სადაც უკვე ნახეთ, რომ მოსახლეობა მოსული არის, მიმდინარეობს აცრები წარმატებით. ეს არის მეორე აქცია, შეიძლება ითქვას, წინა აქცია ქონდა თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ ალისუბანში. ჩვენ შეუერთდით ჯანმრთელობის სამინისტროს იმდით აქციას, რომელიც მოიცავს მთლიან საქართველოში 54 წელს ამოთ გადაცილებული ადამიანების წახალისებას, შეიძლება ასე ვთქვას, და ხალხი თავარი არის ჩვენ ვიზრუნოთ ადამიანების ჯანმრთელობაზე და ეს აქცია კიდევ უნდა განმეორდეს და ჩვენ მზად ვართ ყველაფრისთვის. იმუნიზაციის პროცესი სოფლის ამბულატორიაში მოსახლეობისთვის შესაბამისი სერვისით უზრუნველყოფის მიზნით დილიდან დაიწყო. Ეს მარათონია თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვედა სიმონეთში. აქტიურად მიმდინარეობს აცრა და ზოგადად საერთოდ სიმონეთის სოფელი, მე მგონი, გამორჩეულიც არის, იმიტომ რომ ექიმი ექთანი ყველა ჩართული ამ საქმეში და გამგებელიც, რომ მოსახლეობამდე მივიტანოთ ინფორმაცია, რომ აცრა აუცილებელი, აცრით დავიცვათ ჩვენი თავი, დავიცვათ სხვა და შეუდგეთ ისევ ნორმალურ ცხოვრებას და დავამარცხოთ ეს COVID-19. Აცრა ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ
დავიცვათ ჩვენი თავი, დავიცვათ სხვა ავიცრათ. Მე როგორც ექთანი რამოდენიმე წელიწადია მუშაობ და წითელა წითურა ყვაყურა ესენი აცრიდა არის ხალხო დამარცხებული და აი ასევე დამარცხდება ეს COVID-19 თუ კი ავიცრით და მივალთ იმ შეგნებამდე იმდენი ავიცრათ, ავიცრათ და დავიცვათ ჩვენი თავი, დავიცვათ სხვაც. Რა თქმა უნდა, მოუწოდა და აუცილებელი არის ერთმანეთის ჯანმრთელობას უნდა გავუფრთხილდეთ. Პირველი იყო. Მე მოვიხადე საფულზე და მიტო დამიგვიანა აცრ. არ გოუძილა დაჟღეული. ახლა თავიდან მაგალითად არ ვთვლიდი იმას, მაგრამ კოვიდი გადავიტანე. ორი თვით გადატანილი მაგ. Რაც შევხედე მე და რაც უყურე ეს მე მგონი აუცილებელია ყველასთვის რომ გაიკეთოს და მე მაგის გული და გავგევიკეთე ახლა რომ გადატანილი მაქვს მაგრამ აი რომ არ შემხდეს ან მეუბარეთ არაღაცა და თუ შემხდა და ცოტა იულფარგლებს რომ გადავიტანო ამის გული. Მე მაგას ყველას მოგვიწევდა მე გაიკეთოს. ვაქცინაციის კამპანია ქვეყანაში გრძელდება და საბოლოოდ მოიცავს ყველა იმ ლოკაციას, სადაც 50 წელს გადაცილებული მოსახლეობის აცრის მაჩვენებელი განსაკუთრებით დაბალია. შეგახსენებთ, რომ პირველი აცრის შემთხვევაში პირები 200 ლარს, ბუსტერის დამატებისას კი 100 ლარს მიიღებენ. Ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის პირველ საამქროს საქართველოს დამსახურებული მეტალურგის დავით გველესიანის სახელი მიენიჭება. Გადაწყვეტილება საწარმოს ადმინისტრაციამ და კომპანია ჯორჯიან მანგანეზის სპეციალურმა მართველმა ნიკოლოს ჩიქოვანმა ერთობლივად მიიღეს. ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორი გოჩა ქურდაძე ამბობს, რომ დავით გველესიანი ათეულობით წლები ემსახურებოდა ზესტაფონში მეტალურგიის განვითარების საქმეს და ის ამ დარგში მრავალი მნიშვნელოვანი პროექტისა და რაციონალიზატორული ნაშრომის ავტორია. Მისი თქმით, გადაწყვეტილება პირველი საამქროსთვის დავით გველესიანის სახელის მინიჭების შესახებ დიდი მეტალურგისა და გამორჩეული პიროვნების ღვაწლის დამსახურება. დიდი გულის ტკივილით უკანასკნელ გზაზე ვაცილებთ ტექნიკური ინტელიგენციის ბრწყინვალე წარმომადგენელს ბატონ დავით გველესიანს, საქართველოს დამსახურებულ მეტალურგს, მეტალურგიის სამეცნიერო დარგში მრავალი მნიშვნელოვანი პროექტებისა და რაციონალიზატორული ნაშრომების ავტორს. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის ყოფილ დირექტორს, მრავალი ახალგაზრდა მეტალურგის აღზრდეს, საუკეთესო მეგობარსა და სანიმუშო ოჯახის მამას. ბატონ დავით გველესიანი გარკვეული თავის წლების განმავლობაში ზუსტად აქ, აი ამ საამქროში, უდიდესი წლები გაატარა, მიღებული იქენა გადაწყვეტილება ბატონ დავითის სახელის უკტავ საყოფად სპეციალური მართველის და ჩვენ ინიციატივით გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის ნომერ პირველ საამქროს ეწოდეს ბატონ დავით გველესიანის სახელი. დავით გველესიანმა საწარმოში მუშაობის მანძილზე ყველაზე მეტი წელი პირველ საამქროში ინჟინერ-ტექნოლოგის პოზიციაზე გაატარა. დავით გველესიანი 75 წლის ასაკში გარდაიცვალა. Man 50 წელი იშრომა ფეროშენადნობთა ქარხნის განვითარებისა და წინსვლისთვის. Უამრავ ახალგაზრდას მისცა საშუალება პროფესიაში დახელოვნებულიყო. ზესტაფონის მერი და ადგილობრივი თვითმმართველობა გამორჩეული ინჟინერ გამომგონებლისა და დიდი მეტალურგის დავით გველესიანის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამს. Მერი ასევე გულისტკივილით თანაუგრძნობს ზესტაფონი ქუთაისის მაგისტრალზე მომხდარი უმძიმესი ავტოავარიის მსხვერპლთა ოჯახებს. Მინდა გითხრათ, რომ ამ დღეებში დიდი დანაკარგი განიცადა ზესტაფონის საზოგადოებამ. გარდაიცვალა დამსახურებული ადამიანი, ბატონი დავით გველესიანი. Ეს იყო პიროვნება, რომელმაც 50 წელი სპეტაკი შრომა ჩადო და შეალია ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის განვითარებას და ამ წლების მანძილზე უამრავ ახალგაზრდას მისცა იმის საშუალება, რომ შეესწავლა მეტალურგია, შეესწავლა საქმესთან ერთად უამრავი ადამიანური თვისებები, იყო მართლაც გამორჩეული ინჟინერი, გამორჩეული მეტალურგი, გამორჩეული პიროვნება მთლიანობაში და ღრმადავარ დარწმუნებული, რომ მისი სახელი დიდხანს დარჩება ჩვენი ქალაქის სინამდვილეში, თუმცა აი ეს ტკივილი ძალიან მართლაც მოუნელებელია და მინდა სამძიმარი გამოუცხადო როგორც ოჯახს, ისე მის ახლობლებს და საზოგადოებას, რომლისთვისაც ძალიან ძვირფასი და მნიშვნელოვანი გახდათ დავით გველესიანის პიროვნება.
ამავდროულად დიდი გულისტკივილია ისიც, რომ ამ დღეებში ავარიას შეეწირა ხუთი ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლე, მათ შორის ოთხი ზესტაფონლები გახლდათ, თუმცა ამას არა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, საქართველოს დასაკარგი შვილი არ ახავს, ეს ზესტაფონი იქნება თუ სხვა რაიონის მკვიდრი და ეს დიდი ტკივილია ყველა ერთად.